ბერკა მე ამ დასახლებას რეალურად მოგეძებს დასახლებას ისას მივა Мы продолжим выполнять наказ тримати оборону. Забираемся на крыши и даем Слава Украине. დევანდელი შეჯიბრის თავარი მიზანია რომ ყველაფერი წარიმართოს უსაფრთხოდ. უსაფრთხოება არის პირველი და უმნიშვნელოვანესი რაც დღეს უნდა იყოს დაცული. ამიტომ იარაღები განთავსებულია თავის სადგამებზე. იარაღს ხელს კიდევ მარტო მაშინ როცა უნდა გახვიდეთ ეტაპზე სასრულად. დავიძახეთ რომ ვიღაცა მოემზადოს, ხო? გამოდის თავის იარაღთან თუ შესწორება უნდა ოპტიკაზე არის საშუალება რომ შეიტანოს თუ რაღაცის დამაგრება უნდა ან მოხსნა უნდა არის საშუალება რომ შეიტანოს ოღონდ რეკიდან ნუ მოხსნით იარაღს. Ან თუ მოხსნით გეჭიროთ ვერტიკალურად უსაფრთხო მიმართულებით იყოს ლულა ყოველთვის მიმართული გეკნება დრო მოსამზადებელი შემდეგ დაგიძახებენ რომ გამოდი ეტაპზე სასრულად ხომ სავაზნე კოლოფი იგივე მაღაზინი არ ვიცი რასაც ეძახით მოხსნილი არის უსაფრთხოების დროშა აუცილებლად გაკეთებული არის მიდიხართ რენჯ ოფიცერთან ინსტრუქტორთან ინსტრუქტორის გარეშე არც დროშას იღებთ არც სავაზნე კოლოფს არ უკეთებთ შემდეგ როცა ინსტრუქტორი მოგცემთ ნიშანს რომ მოემზადეო გააკეთებთ ამ ყველაფერს და ინსტრუქტორისვე ნიშანზე იწყებთ უკვე სამიზნეებზე სროლას დაამთავრებთ სროლას აუცილებლად ისევ ხსნით სავაზნე კოლოფს ისევ დროშას განათავსებთ შიგნით სასურველია თქვენი გირძები უცებ აკრიფოთ და იქ არის ერთი ტომარა და შიგნით ჩაყაროთ რომ ნაგავის მენეჯმენტის გავაკეთოთ შემდეგ კარგად დაიმახსოვრეთ მოდიხართ ისევ რეკთან დებ თქვენ იარაღს და მიდიხართ საჭთან სადაც თქვენ შედეგზე აწერთ ხელს თუ თქვენი აზრი ამ საჯის აზრი განსხვავდება დააფიქსირებთ იმ ფურცელზე რომ თქვენ გონიათ რომ მოარტყით 8 საჯი გონია რომ მოარტყით 2 და სტეიჯის დამთავრების შემდეგ თქვენ გაქვთ გადასროლის უფლება თუ თქვენ ვაზნები არ აგავთ გადასროლისთვის საჯის გადაწყვეტილება არის ძალაში გაითვალისწინეთ ეგ ყველა სახიფათო მოძრაობა იქნება გაკონტროლებული და შეიძლება დისკვალიფიკაციით დამთავრდეს ამიტომ იყავით ყურადღები ჩვენთვის თავარი არის უსაფრთხოება დღევანდელი ტურნირი უსაფრთხოდ უნდა მივიყვანოთ ბოლომდე უსაფრთხოების წესების გაცნობის შემდეგ პირველი ეტაპის დრო დგება. ბოლტიანი შაშხანები ეგრეთ წოდებული კიბიდან იწყებენ სროლას. სროლელი საცეცხლე ხაზიდან 3 მეტრში დგას. მსაჯის სიგნალზე იწყება გადაადგილება სასროლი პოზიციისკენ. სროლა აუცილებლად კიბის ქვედა საფეხურიდან უნდა დაიწყოს. 475 მეტრზე განთავსებული გონგის მიმართულებით კიბის ყველა საფეხურიდან 2 გასროლა უნდა განხორციელდეს. საერთო ჯამში მსროლელს შანსი აქვს სამიზნე 8ჯერ დააზიანოს 90 წამში. ძალიან წარმატებული გამოდგა ჩემთვის პირველი ეტაპი, საინტერესო იყო. თვითონ სირთულიდან გამომდინარე და ერთის ხრივ თულიც იყო მეორის ხრივ მარტივიც იყო სირთულე წარმოადგენდა პოზიციებში პოზიციების ცვლილება იწყებდი დაწოლილი შემდეგ ძალიან უხერხული პოზიცია იყო მეორე ეტაპი მესამე მეოთხე ეტაპი უკვე სწორდებოდი მეტნაკლებად ჩამოსული პოზიციიდან გიწევდა სროლა გამიმართლა იმ ამბავში რომ ქარი დასტაბილურდა და საერთი ერთგვარი ქარი იყო რამაც გამიმარტივა სროლის ტემპი და სიუსტეც შესაბამისად ძალიან კარგი გამომივიდა. ძალიან მარტივი იყო ის, რომ მიზანი არ იყო ცვალებადი, ერთი სამიზნე იყო და შესაბამისად სხვადასხვა პოზიციებიდან გვიწევდა ერთ სამიზნეზე მუშაობა. ამიტომ დროის დაკარგვა არ დამჭირდა, ვთქვათ, კორექტირებებში და ასე შემდეგ და ძალიან წარმატებით ჩავიარე პირველი ეტაპი. G7-ის თასი 3 დივიზიონში ტარდება.
ღია ლიმიტირებული და ნახევრად ავტომატური. Ბოლტიანი შაშხანების პარალელურად იწყება სროლა ნახევრად ავტომატური შაშხანებიდანაც. Გაზგან დივიზიონის მონაწილეების სროლას ეგრეთ წოდებული სავარცხლიდან იწყებენ. ოთხი სხვადასხვა ზომის ხიზბოძიდან მათ 460 და 610 მეტრში განთავსებული გონგები 8ჯერ უნდა დააზიანონ. Სამიზნე დისტანციები ნახევრად ავტომატური და დანარჩენი დივიზიონებისთვის იდენტურია, რაც მსროლელებისთვის კიდევ ერთ გამოწვევად იქცა. Ძალიან დიდი ხანია რაც ვისვრი A15-ით და ვისვრი ძირითადად მოკლელულით, უფრო პრაქტიკული სროლით ვიყავი დაკავებული და IPS-ის სროლით. Და A15 არის ის უნივერსალური პლატფორმა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ გადაწყობით, მარტივი მანიპულაციებით მივიღოთ უნივერსალური სისტემა, რომელიც შეგვიძლია გავიდეს როგორც IPS-ის სტანდარტებზე, ასევე პრაქტიკულ სროლზე, ასევე სნაიპინგზე, პრეცისიულ სროლაზე, შორტ სროლაზე. Ანუ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ერთი სისტემით ავაწყოთ სხვადასხვა ერთი ესეთი მოდულარული პლატფორმა, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას, რომ ესეთ აი ძალიან საინტერესო სროლის სახეობას დაეუფლოს ადამიანი და ისროლოს საკმაოდ ესე წარმატებულად და შორმანძილზე. მე როგორც აღნიშნე, ვისროდი მოკლე მანძილებზე და საშუალო მანძილებზე და მოკლე მანძილზე და საშუალო მანძილზე ის სირთულეები არ შემოდის და არ ხვდება, რაც აი აქ ვიხილეთ. აქ არის საკმაოდ შორი მანძილები 400, 500, 600 მეტრი და გვიწევს სხვადასხვა მოუხერხებელი პოზიციიდან მანძილების ცვლით სროლა. Თუ ვისვრით პირველი პოზიციიდან 400, 500, 600, მე ვისვრით უკვე უკანა მანძილზე, მე საშუალოზე, ანუ დავდივართ მანძილებზე და შესაბამისად გვიშლის ხელს სწორ გასროლაში და კარგ გასროლაში ქარი, გვიშლის მზე, გვიშლის არაკომფორტული პოზიცია და არის ძალიან ბევრი ნიუანსი გასათვალისწინებელი და ეს ყველაფერი არის ძალიან რთული და ძალიან აზარტული და ძალიან საინტერესო. შესაბამისად ამ პოზიციიდან და ამ სტეიჯიდან სროლა მომცა მე გადააზრების შესაძლებლობა, რომ აი ეს ჩემი ტაქტიკა, რასაც ვიყენებდი პრაქტიკულ სროლაში თუ IPS-ში, საერთოდ არ მადგება და არის სუსხო ფილოსოფია, სუსხო დისციპლინა და მაქვს ძალიან ბევრი სამუშაო, რომ გადმოვეწყო და ეს ნიუანსები გავითვალისწინო. იმიტომ რომ იმ ახლო მანძილზე, როდესაც ვისვრით, აქ ჭირდება ხოლმე რაღაც ჰორიზონტში გასწორება, თარაზოთი გასწორება, თუ ის ქარიც ცოტა ნაკლებ გავლენას ახდენს ხოლმე იმ მანძილებზე, რასაც მუშაობდი როგორც წესი აქამდე. ეს სხვა სფეროა, განსხვავდება კარდინალურად. პრეცისიული სროლის ჩემი პირველი გამოცდილება, აქამდე ესეთი შეჯიბრზე არ მიმღია მონაწილეობა და არც მისვრია ძალიან ესე სისტემატიურად, ძალიან იშვიათად ვისროდი და A15 და ზოგადად ნახევრად ავტომატური შაშხანა შორმანძილებზე საინტერესოა, თუმცა ბოლტს გაცილებით, ბოლტ აქშენ შაშხანას გაცილებით უფრო მეტი პოტენციალი აქვს სიზუსტის, გაცილებით უფრო მეტად ქირურგიული ინსტრუმენტია თუ შეიძლება ესე უწოდოთ და გვაძლევს ეს შესაძლებლობას, რომ უფრო მეტად ზუსტად ვისროლოთ, უფრო მეტად გააზრებულად ვისროლოთ, იმიტომ თვით დამტენით ხანდახან შეიძლება გაისროლოთ და თუ აცილეს სწრაფად ესროლო მეორე და აი სწრაფად გასროლილი როგორც წესი არ ხვდება სამიზნეს, ბოლტი გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ უფრო აი ეს ქირურგიულად ზუსტი გასროლები განვახორციელოთ. Უფრო მეტად აი ესეთი ყველა პარამეტრი შეგიძლია მოირგო, დააბალანსო, გაცილებით უფრო საინტერესო სისტემაა და ყოველი გასროლა შეიძლება ჩასვა აი სადაც უმიზნებ იქ. კედელი ტრადიციული სავარჯიშო პრეციზიულ სროლაში სამიზნე 380 მეტრზე განთავსებული 25 სანტიმეტრიანი გონგია. ნელ-ნელა ქარი იმატებს, რაც მონაწილეებს კიდევ უფრო ურთულებს სავარჯიშო შესრულებას. საჯის სიგნალზე მსროლელი კედლის ერთ-ერთ საყრდენს ირჩევს და იწყებს გასროლას სამიზნის მიმართულებით. ერთი პოზიციიდან მათ ორჯერ უნდა გაისროლონ შედეგის მიუხედავად. ამ ეტაპზე მსროლელებს დრო 2 წუთი აქვთ. მათ 10 გასროლა უნდა მოასწრონ. Უნდა დაიცვა ბალანსი სისწრაფისა და სიზუსტეს შორის. ამ შემთხვევაში 10 გასროლა იყო და დროც 2 წუთი იყო, საჭირო იყო მოგვესწრო 10 გასროლის გაკეთება. მე 10-დან 7 მოხვედრა გავაკეთე, ნუ არაუშავს. მაყოფილი ვარ. ქარმა შეიტანა თავის ცვლილებები, უცეფა მოვარ და გაძლიერდა და მიმართულება შეიცვალა. საინტერესო შეჯიბრია საერთოდ ეს საერთიანობაში. F-კლასში დრო გაქვს, რომ გაიაზო რაღაცა. აქ უფრო დინამიურად ხდება, წამიერად უნდა მოახდინო რეაგირება ქარის ცვლილებაზე, ქარის კუთხის ცვლილება, ძალის გაძლიერება, ყველაფერზე უნდა მოახდინო რეაგირება, თუ არა ტყვიას გაიტანს სამიზნიდან და დაკარგავს შედეგს. ამიტომ აქ უფრო სწრაფი აზროვნება ჭირდება და სწრაფი რეაგირება. ტურნირი კლუბი G7-ის ინიციატივით ჩატარდა. ეს საქართველოს პრეციზიული სროლის ისტორიაში პირველი შემთხვევაა, როცა მსროლელთა კლუბმა საკუთარ თავზე აიღო საკვალიფიკაციო ტურნირის ორგანიზება. მსროლელთა შეფასებით ეს ფაქტი მეტყველებს იმაზე, რომ მიუხედავად სხვადასხვა ტიპის პრობლემებისა საქართველოში სროლის სახეობები
ნელ-ნელა უფრო პოპულარული ხდება. Მე და ბატონმა დავითმა ჩამოვაყალიბეთ კლუბი. ჯერჯერობით ძალიან ცოტა წევრი ვართ. Сами კაცი ვართ, სისტემატიურად ვარჯიშობთ. Სროლაში არასტაბილური პოზიციებიდან, რაც PRS შეჯიბრება გულისხმობს. Турნის ჩატარების იდეა გაგუჩნდა ესეც ერთად მე და ბატონ დავითს, რომ ერთი სამაგალითო ტურნირი ჩაგვეტარებინა. ივისტრაფით იქით, როგორც საერთაშორისო შეჯიბრებები ტარდება, ყველა თავისი წესის დაცვით. Პირველ რიგში უსაფრთხოების დაცვით. Დღევანდელი ტურნირის ორგანიზებაში ბევრი ხალხი დაგვეხმარა, ახსენა წეღან ბატონმა დავითმა, ყველას დიდი მადლობა გადაუხადეთ. მომავალშიც იმედი გვაქვს ასეთი დახმარების და გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ G7-ის თასს სისტემატიური ხასიათი მივცეთ და ყოველწლიურად ერთი G7-ის თასის შეჯიბრი ჩავატაროთ. ჩვენ ქვეყანაში ეს სპორტი ჯერ ახლა იდგამს ფეხს. Სამი წლის ხდება ჩვენი ფედერაცია. ფედერაციის ეგიდით ტარდებოდა აქამდე ყველა ტურნირი. მე მიმაჩნია და ჩემი კლუბის წევრებიც მეთანხმებიან, რომ საკლუბო დონეზე გადაყვანა ამ სპორტის გააძლიერებს კონკურენციას და ამაღლებს ზოგადად მსროლელების დონეს. რაც შეეხება ტურნირს, ტურნირის ორგანიზება არ არის ადვილი საქმე და ძალიან რთულია სულ ერთმა კაცმა გააკეთოს ამის ორგანიზება. ამიტომ კლუბები თუ ამ პასუხისგებლობასაც გაითვალისწინებენ, იბაძავენ ჩვენ მაგალითს, ტურნირების რაოდენობაც გაიზრდება, მონაწილეების კვალიფიკაციაც ამაღლდება და ზოგადად დონე საქართველოში ამ სპორტით დაკავებული ხალხის. მეხუთე ეტაპი, ვირაჟი. მსაჯის ნიშანზე მსროლელი მიდის სასროლ პოზიციაზე და დაწოლილი მდგომარეობიდან იწყებს სროლას ყველაზე ახლოს, 350 მეტრში განთავსებული გონგის მიმართულებით. ყოველი შემდეგი გონგი კიდევ უფრო შორს დგას, 460, 570, 647 მეტრზე. ყოველ მომდევნო სამიზნეზე სროლის უფლება მონაწილეს მხოლოდ მაშინ აქვს, თუ გონგს დააზიანებს. 100 წამში მათ 900 სროლის უფლება აქვთ. დღევანდელ ტურნირში მონაწილეობას იღებდნენ დამწყები სპორტსმენები. პრონიდან სროლა მათთვის შედარებით მარტივი იყო, თუმცა საქმეს ძლიერი ქარი ართულებდა. იარაღის და ბავშვებიდან მიყვარდა და დიდი რამოდენიმე წელი სამსახურიდან მაქვს შერაღო ძალებში და შესაბამისად, ნუ სამხედრო სამსახურის დროს არ მქონია შეხება სნაიპერო შაშხანასთან და სულ მაინტერესებდა და შაშან ჩემო მეგობრო მასროლიდან თავისი იარაღით რაღაც შორმანძეზე ვისროლე და აი მაშინ გამიშთა სრულილო მე ჩაბმულიყავი და წელს გაზაფხულზე შევიძინე შაშხანაც, დავიწყე ცოტა ვარჯიში და დღეს პირველად მივიღე მონაწილეობა, რაც დიდი გამოცდილება მივიღე ამ ამაში მონაწილეობაში. ყოველ ჯერზე, ყოველ ეტაპზე ახალ და ახალ რაღაცას გებულობ და ახალ ახალი გამოწვევები ჩდება. სტავლის კუთხით იქ ქარი ემატება, იქ მე ტემპერატურა ემატება, ვაზნები ემატება და სულ ესე ჩართული ხარ პროცესში განვითარების, ახალ და ახალ ინფორმაციას გებულობ და ნუ ისეთი არა აზარტულია ძალიან და ადრენალინი გემატება ყოველ ჯერზე და მე რომ გამოდიხარ იმ რასასწავლობ იმას რომ პრაქტიკაში გამოსდი უფრო ნასემონები ხარ და ასე ესე გძელდება რა ჯერჯერობით მიდის და მიდის წინ ეს პროგრესი. ჩემთვის ვიტა იყო მნიშვნელოვანი, დამწყები ვარ პირველად გებულობ მონაწილეობას და უფრო ადვილი იყო დაწოლ მდგომარეობაში სროლა, მაგაზეც ვარჯიშობდი, სხვა ვარჯიშებზე არ ვიყავი ისე თქვა გაწაფული ესე თქვა და გამიმარტივე მან ხრივ რომ დაწოლზე ნავარჯიშე მოვედი. კარგი ის იყო რომ ნუ მანძილები იზდება მერე ახერხებ უკვე ცვლილებების შეტანას ოპტიკაში და შესაბამისად უფრო კონცენტრირებული ხარ სამიზნეზე. ტურნირის ბოლო ეტაპი ასევე ტრადიციული სავარჯიშო სახურავია. სახურავის იმიტატორის მთავარი ფუნქცია ისაა, რომ სროლელმა ფეხი მიწას არ უნდა შეახოს. სამიზნე დისტანციები 245-დან 525 მეტრამდეა. ეტაპისთვის 90 წამი და 6 ვაზნა იყო გათვალისწინებული. 6 ეტაპი იყო სახურავის ეტაპი, სახურავიდან სროლა სამიზნეზე. საკმაოდ რთული და წინასწარ რთულად განსაზღვრადი აღმოჩნდა საბოლოო ჯამში, რადგან ამოვარდა ქარი, რომელიც იყო მუდმივად ცვალებადი, სიჩქარე იცვლებოდა მუდმივად, ასევე მიმართულება. ჩემი სროლის დროს
შეიძლება ითქვას, რომ ცოტა გამიმართლა და ხარი ცოტა ნაკლები იყო და შეუძლებელი რომ 6-დან 4 გას გარტყმა მქონდა და როგორც სტაბილურობის მხრივ მე პირადად არ გამიჭირდა დასტაბილურება, კარგად შეუძლებელი გასტაბილურება და საკმაოდ კარი პოზიცია მოვაწყეს ასწროლი. Ძალიან საინტერესო და დაძაბული აღმოჩნდა ამ ბოლო გადამწყვეტ ეტაპზე რეალურად საპრიზო ადგილებისთვის ბრძოლა და ნახოთ დავალოდოთ შედეგებს. Ბოლო ამ ბოლო ეტაპით მაყოფილი ვარ. ტურნირის ყველაზე დაძაბული შეხვედრა ღია დივიზიონში გამართა, სადაც გამარჯვებული თაიმბრეიკმა გამოავლინა. ღია დივიზიონის ჩემპიონი ზურა დოლენჯაშვილი გახდა. Limitirebul divizionshi Guga Datebashvilma kholo, nakhvrad avtomatik divizionshi Levan Gulikashvilma gaimarjva. Bravo! Zalyan didi madloba, rom mobrzandit chvens turnirze, rats tavaria mshvidobianat usaptkhot chavataret es turniri. Imedia isiamonet kidevats. Qvavs gamarjvebulebi, qvavs vinsa tskheli moetsara dges, magram es sportia da sportchi khan kargi dgia, khan tsudi dgia aris. ეს შესავალი დაჯილდოების მინდა დავიწყო იმ ხალხის მადლობით, ვინც დაგვეხმარა რომ ესეთი მშვენიერი პრიზები ქონდა. შეჯიბრში რამდენიმე საფეხური იყო საინტერესო. ეს იყო საბურავებიდან სროლა, ჩემთვის ცოტა გამოწვევა იყო, იმიტომ რომ არ მქონდა ნავარჯიშები და ეს იყო კიდევ აი ეს კედლიდან სროლა იყო, ჩემთვის კიდევ ცოტა ისეთი ცოტა შედარებით რთული, თუმცა საბოლოო ჯამში ხუთ საფეხურში საკმაო რაოდენობის ქულები ავიღე, რაც დამეხმარა პირველ ადგილზე რო გავსულიყავი. ძალიან გამიმართლა დაწყებით ეტაპებზე, იმიტომ რომ ამ მინდმა მეტნაკლებად სტაბილური ამინდი იყო და გამიმართლა შესაბამისად დაზიანებები საკმაოდ ბევრი მქონდა, ასე თქვათ, სადღაც 80%, სადღაც შეიძლება ითქვას. შემდეგ უკვე ამინდის პირობები, რა თქმა უნდა, აირია, როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, არ არის არ მიახსოვს ეს შეჯიბრი, რომ რაღაც იდეალური დამთავრებული იყო. ეს არის მთელი გამოწვევა, რომ უნდა შეგეძლოს რთულ გარემო პირობებში სამიზნის დაზიანება და შედეგის მიღება. შესაბამისად, დაწყებით ეტაპებზე მიღებულმა ძალიან კარგმა ქულებმა, ასე ვთქვათ, ბოლოსკენ მარტივად მიმიყვანა. Ну, зогадат цина შეჯიბრებს თუ გადავხედავთ, ხო, ანუ დღეს დღევანდელ შეჯიბრებზე გამოჩნდა, რომ ცოტა უკეთეს შედეგები ქონდა რა იმასთან შედარებით. რაღაც ალბათ უკვე დაგროული გამოცდილების ხარჯზე ჩვენი ასპარეზობაც გაუმჯობესდა რაღაც ნაწილობრივ და დაძაბული ბრძოლა ქონდა, კი, ანუ რაღაც ბოლოსაც პრინციპში ძალიან მიზერულმა თაიბრეიკის პირობამ გადაწყვეტა გამარჯვებულის გამოვლენა. G7-ის თასი პრეციზიული სროლის ტურნირების ერთ-ერთი საკვალიფიკაციო ეტაპი იყო. 2024 წელს საქართველოს პრეციზიული სროლის ნაკრები შეერთებულ შტატებში მსოფლიოს მეორე ჩემპიონატზე მიემგზავრება. მანამდე კი წინ ორი საკვალიფიკაციო ტურნირი და ფინალური სერიაა.